საღამომშვიდობისა TV25-ის პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. როგორი იყო 2017 წელი, რა მოუტანა მან ქვეყანას და რეგიონს, რა მოვლენებით იყო გამორჩეული, რა ძირეული ცვლილებები განხორციელდა რეგიონში და როგორია მემკვიდრეობა 2018 წლისთვის. სამოქალაქო სექტორის თვალით დანახული წლის მოვლენები და ფაქტები. ვაჯამებთ უკვე ამ ფაქტებს ჩავლილ წელს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან გიორგი ხიმშიაშვილი, საიას აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი და პოლიტოლოგი ასლან ლორთქიფანიძე. ჩვენ ჩვეულებისამებრ პირდაპირ ეთერში მუშაობთ, დაგვირეკეთ, მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. ჩვენი ტელეფონის ნომერია 27 69 25 ან მოგწერეთ Facebook გვერდზე საზოგადოებრივი პოზიცია. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ პოზიტივით. რა იყო 2017 წელს მთავარი პოზიტივი ქვეყნისთვის და რეგიონისთვის? მივისალმებ ჩვენ ტელემაყურებლებს. ყველაზე დიდი და ალბათ ამ ეპოქის პოზიტივი საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიძლება შევაფასოთ ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა. ეს არის იმ ტიპის ცვლილება, რამაც ფაქტობრივად ჩვენ შესაძლებლობა მოგვცა ძალიან მცირე ასე ვთქვათ მასშტაბის სახელმწიფოს შესაძლებლობა აქვს და შესაძლებლობა მიეცა ევროკავშირის მასშტაბით საკუთარმა მოქალაქეებმა გადაადგილდნენ უვიზოდ და შესაბამისად ეს აღიარება არ არის მხოლოდ ტექნიკური ხასიათის, ანუ საპასპორტო კონტროლის გავლა ვიზის შემოწმება, ვიზის გარეშე არ არის მხოლოდ ამ ტიპის ხასიათის, ამას აქვს ძალიან დიდი სამართლებრივი, პოლიტიკური და მსოფლიო მხარდაჭერა, ამ შემთხვევაში რეგიონული მხარდაჭერა შეიძლება ვთქვათ ევროკავშირის მხრიდან და ეს შემიძლია გამოყო და შევაფასო როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური და სამართლებრივი მხარდაჭერა საქართველოს პოზიტიურ ჭრილში და მე ვფიქრობ ამ პოზიტიურ ცვლილებებს ჭირდება უფრო მეტი აქტიური მხარდაჭერა და უფრო მეტი ცვლილებები იმისათვის რომ ჩვენ უფრო მეტად დაუახლოვდეთ და გავხდეთ ევროკავშირის ასე ვთქვათ წევრი სახელმწიფო მთელი იმ სრული უფლებამოსილებებით რომელიც აქვს სხვა სახელმწიფოებს ერთმანეთთან. ამიტომ ვიმედოვნებთ რომ ეს პოლიტიკა გაგრძელდება და მხარდაჭერა სახელმწიფოს ევროკავშირის დონეზე იქნება უფრო აქტიური და უფრო მასშტაბური ვიდრე ჩვენ დღეს გვაქვს. მადლობა. თქვენ რას გაიხსენებდით ბატონო ასლან, რა იყო, თქვათ, კიდევ ვიზა ლიბერალიზაციის გარდა პოზიტიური 2017 წლის საქართველოში? გიორგი შევსაგებლებ შემთხვევით თქვენ და თქვენს კოლექტივს მივუცავ დამდეგშობა ახალ წელს, ჩვენს ტელემაყურებლებს უსურვებ წარმატებებს და მე არ მახსოვს არც ერთი ახალი წელი, რო არ გვეთქვას, რომ უკეთესი ყოფილიყოს, ვიდრე იყო წინა და სანამ ეს იმედი არსებობს და სანამ ესეთი განწყობა არსებობს, ბუნებრივია ჩვენს ცხოვრებას და ჩვენს საქმიანობას აქვს შინაარსი და აზრი. რაც შეეხება პოზიტიურ ან ნეგატიურ მოვლენებს, ვფიქრობ, ეს არის ინდივიდუალური შეფასებები, ალბათ უნდა გავიხსენოთ წლის დასაწყისი, როდესაც უკვე დაიწყო კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებებზე მუშაობა, რეგიონებში გასვლები, კონსტიტუციის განხილვები, ცხარე დებატები, კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებების ირგვლივ არაერთგვაროვანი შეფასებები, თვითონ მართველი პოლიტიკური პარტიაც არ იყო კონსტიტუციურ ცვლილებებთან დაკავშირებით ჩამოყალიბებული და თვითონ უმრავლესობის შიგნითაც ეს დუღილის პროცესი იყო, ოპოზიციაც ოპონირებდა და მოკლედ აი ამ და ვენეციის კომისიის ჩართულობით ჩვენ მივიღეთ კონსტიტუციაში ის ცვლილებები, რომელიც მივიღეთ და კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგით საპარლამენტო მმართველობის გზაზე, იმიტომ რომ 2012 წლიდან შესული კონსტიტუციის ძალით საქართველოს ნახევრად საპრეზიდენტო ქვეყნიდან გადავიდა ნახევრად საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე. მეორე მნიშვნელოვანი მოვლენა და საკმაოდ ძალიან ცუდი მოვლენა, რაც ბათუმში განვითარდა და ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ეს მოვლენა, ეს იყო 11-12 მარტის მოვლენები ბათუმში, რომელმაც ძალიან ესეთი ცუდი რეზონანსი გამოიწვია, დააფიქრა არა მარტო ხელისუფლება და ვთქვათ ოპოზიცია, არამედ საზოგადოება და მან ძალიან ისეთი ნეგატიურ ფაქტად, სასახად შეიძლება ნეგატიურ ფაქტად ჩაითვალოს, რამოდენიმე მიზეზით იყო ეს გამოწვეული, დაწყებული ვთქვათ სოციალური პრობლემებით, პოლიციის არაპრევენციული ღონისძიებები, ანუ პოლიცია შეიძლება უფრო პრევენციული ღონისძიებების გატარება, ვიდრე ეს ვთქვათ გარკვეულწილად ჩასაფრებულის პოზიციიდან ყოფნა და ამანაც გარკვეული როლი ითამაშა, ნაკლები კოორდინაცია ძალოვან სტრუქტურებს შორის. ჯამში მოხდა საკმაოდ ცუდი პროცესები, უმართავი პროცესები, რაც სასახად იქნა ასე ვთქვათ დაგმობილი.
შემდგომ ეს გახდათ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც საქართველოში ჩატარდა, ეს იყო მორიგი ტესტი ჩვენი ქვეყნისთვის და ეს ტესტი მეტნაკლებად და დიდწილად ჩვენმა ქვეყანამ საბედნიეროდ ჩააბარა და ჩვენ უკვე წლითი წლობით ვაუმჯობესებთ არჩევნების ჩატარებას, რა თქმა უნდა, იდეალურ არჩევნებამდე ჯერ არც ისე შორსოს, მაგრამ არც იდეალურად არჩევნებად ჯერ არ მისულა, თუმცა ვფიქრობ, რომ აი ეს ბოლო არჩევნები, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები იყო ერთ-ერთი ყველაზე დემოკრატიული გახსნილი, მედეს თანაბარი ხელმისაწვდომობა იყო, მათ შორის თქვენი ტელევიზიის საშუალებითაც თანაბრად შეეძლოთ კანდიდატებს გასწორებულ. კი ბატონო, მედიაში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ მოგვიანებით და იგივე აუცილებლად დაუბრუნდებით 11-12 მარტის მოვლენებს. ბატონ გიორგი, არჩეული მერები ყველა მუნიციპალიტეტში ესეც იყო 2017 წლის თქვა პირველი საქართველოში პრეცედენტი. რა შეიცვალა, რა ამაზე ვისაუბრეთ წინა გადაცემაში, მაგრამ რადგან დღეს გვაქვს შემაჯამებელი, რა იცვლება იმითი, რომ თქვა ხელვაჩაურს ყავს ახლა მერი და არა გამგებელი? ასლანიმ შესავალში აღნიშნა, რომ შეფასებები ინდივიდუალური არის. სამწუხაროდ მე ვერ დავეთანხმები ასლანს პოზიტიურ შეფასებაში საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით, ვინაიდან ჩვენ ფაქტობრივად ტრაგიკომედიური ჟანრის რეფორმას ვიღებთ სახელზე, ცვლილებებს ვაწევთ კონსტიტუციას, მაშინ როდესაც ჯერ კიდევ ის მიღებული ცვლილებები არ არის ამოქმედებული და ყოველ დილით გაღვიძებულს, ასე ვთქვათ, გვახსენდება, რომ თურმე კონსტიტუციაში ცვლილებები საჭირო არის და ამას ვამატებთ. ამას უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში თუ შევხედავთ, ეს არ უწყობს საზოგადოების სტაბილურ განვითარებას ხელს ზოგადად საერთაშორისო ურთიერთობებშიც ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივი სტაბილურობის ერთ-ერთი გარანტია არის საკონსტიტუციო მართლობა, ზოგადად კონსტიტუციური პრინციპების დაცვა სახელმწიფოს მხრიდან და რამდენად ხშირად ხდება ცვალებადობა ზოგადად კონსტიტუციური პრინციპებისა ქვეყანაში. სამწუხაროდ ჩვენ 2017 წელი ვერ დავიწყეთ სამართლებრივ და პოლიტიკურ ჭრილში ძალიან დადებითად, მიუხედავად იმისა, რომ უვიზო მიმოსვლის პოზიტიურ შედეგებზე მე ვისაუბრე, რაც შეეხება თვითმმართველობას და ზოგადად მერებთან დაკავშირებით. ჩვენ რამდენიმე დღის წინ გამოვეცით სპეციალური ანგარიში, სადაც თქვით, რომ თვითმმართველობის სახელით, თვითმმართველობის წინააღმდეგ საქართველოს პოლიტიკურმა ხელისუფლებამ ძალიან უხეშად ჩაერია ადგილობრივი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ ავტონომიაში და სამართლებრივ ავტონომიაში ამასთან ერთად და ის მუნიციპალიტეტები, სადაც გაუქმდა და მოხდა გაერთიანება, გამსხვილება, ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტების ეს და მსგავსი ტიპის ჩართულობა ცენტრალურ ხელისუფლების მხრიდან ადგილობრივ მმართველობაში კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ ჩვენ გვაქვს ფორმალური დამოუკიდებლობა და დეცენტრალიზაცია ადგილობრივი მმართველობის, ვინაიდან თუ საჭიროება იქნება ცენტრალურ ხელისუფლებას, ძალიან მარტივად იღებენ გადაწყვეტილებას ნებისმიერი პოლიტიკური მიმართულების. ეს საკითხი ჩვენ მიერ არის გასაჩივრებული სასამართლოში, ამაზე სპეციალური ანგარიშის მომზადდა, მაგრამ რისი თქმა გვინდა. ხშირად ჩვენი ოპონენტები ამბობენ ესეთ რამეს. რა მნიშვნელობა აქვს საზოგადოებრივ პოლიტიკურ ჩართულობას ორი მუნიციპალიტეტი და ბიუროკრატიული მექანიზმი უზრუნველყოფდა თუ ერთი და გამსხვილებულ ვითარებაში იქნება წარმოადგენელი. აქ საუბარი არის დამოკიდებულებაზე, იმ მიმართებაზე, როდესაც ერთ შემთხვევაში რეფორმის თავმოწონებით, ანუ ახლა 2014 წელს ახალი კოდექსი და ახალი რეფორმი თავს იწონებს პოლიტიკური ხელისუფლება და ზუსტად 2 წელიწადში თუ 3 წელიწადში უკვე ამ რეფორმას თავადვე აუქმებს და ძირს უთხრის იმ პოზიტივს, რაც მან თავადვე შექმნა და დააშენა ამ რეფორმის შედეგად მივიღეთ მუნიციპალური მმართველობა სხვადასხვა დონეზე, სხვადასხვა პოლიტიკური თუ სამართლებრივ ჭრილში. ამიტომ რეფორმის სახელით და ამ დროს იგნორირებული სრულად ადგილობრივი საზოგადოების ინტერესები, ადგილობრივი პოლიტიკური ხელისუფლების ინტერესები, საერთო ჯამში აჩვენებს, რომ არ არის თვითმმართველობა სტაბილური თავისი მართლობითი სისტემით და რგოლით. რაც შეეხება იმას, ახლა ხელვაჩაურს მერი ეყოლება თუ გამგებელი და ხულოს მერი, აქ საუბარი არ არის ტერმინოლოგიურ სახესხვაობაში, მე შეიძლება დავითანხმო იმ მოსაზრებას, რომ მერი და გამგებელი ძირითად ნაწილში მაინც იყო
ესე ვთქვათ ტერმინოლოგიურ სახესხვაობა თუ არ ჩავთვლით თბილისის მუნიციპალიტეტს, იმიტომ თბილისი ცოტა სხვა ტიპის ეს არის მართლობითი სისტემა, უფრო მსხვილი, უფრო ესე ვთქვით რამდენიმე უწყებით და ორგანოებით, რაც შეეხება სხვა ტიპის მუნიციპალურ მმართველობას, კი ბატონო, აქ ყავდა მერებიც, გამგებლებიც, ხშირ შემთხვევაში ეს ტერმინები იდენტური იყო, შინაარსობრივი განსხვავება არ ქონდა, მაგრამ საერთო ჯამში რეფორმის სახელით მიღებული რეფორმა ისევ ვნებს საზოგადოებრივ ინტერესებს. ამიტომ ჩვენ ვამბობთ, რომ ადგილობრივი თვითმმართველობის მიმართ განხორციელებული ინტერვენცია, რომელიც მოახდინა ცენტრალურმა ხელისუფლებამ, ფაქტობრივად უგულებელყოფს და ჩრდილს აყენებს იმ რეფორმას, რომელიც ამ პოლიტიკურ ხელისუფლებამ დაიწყო 2014 წელს. ჩვენ თავის დროზე ეს რეფორმა შევაფასეთ დადებითად იმ თვალსაზრისით, რომ ახალმა კოდექსმა ძალიან ბევრი შესაძლებლობა გააჩინა ადგილობრივი მოსახლეობისთვის ჩართულობის მონაწილეობის ადგილობრივ მმართველობაში პოლიტიკური დამოუკიდებლობა თვითმმართველობებს მიეცა მიუხედავად იმისა რომ ფინანსური დამოუკიდებლობა მაინც არ ჰქონდათ საერთო ჯამში იძლეოდა შესაძლებლობას რომ თუ ადგილობრივი პოლიტიკური ხელისუფლება იქნებოდა სტაბილური და იქნებოდა საკუთარი მოწოდების სიმაღლეზე შესაძლებლობა იქნებოდათ მეტი ავტონომია ჰქონოდათ და შეინარჩუნებინათ სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ ეს არ არის ამიტომ ჩვენ გვიწევს ისევ ჩაკეტილ წრეზე სიარული ეს იქნება განსხვავებული მუნიციპალიტეტი თუ არსებული მუნიციპალიტეტები არსებობს საფრთხე იმისა რომ ნებისმიერ დროს რაღაც ტიპის ინტერვენცია ცენტრალურ ხელისუფლებას მოუნდეს და ეს განხორციელდება ამის დამცავი მექანიზმი სამწუხაროდ პოლიტიკურ სიტყვაზე ჯერჯერობით არ არსებობს ბატონო ასლან პოლიტიკურ კონტექსტში კიდევ თქვათ რა მნიშვნელოვან ფაქტებს გაიხსენებდით 2017 წლიდან მცირე კორექტივს შევიტან გიორგის მოსაზრებაში თითქოს მე ვეთანხმები არ ვეთანხმები კონსტიტუციურებს არის საკითხები რომელშიც მე ვეთანხმები კონსტიტუციურების ნაწილში არის რომელსაც მე არ ვეთანხმები მე ვიყავ ერთადერთი ადამიანი რომელმაც წარადგინა ალტერნატიული კონსტიტუციური კანონი ეჭერის სტატუსის შესაძლებლობი კანონში შეხვედრებით და მთელი წლის განმავლობაში იმ ნაწილში რომელსაც ვთქვი რომ ვეთანხმებოდი და მთელი წლის განმავლობაში ვაკრიტიკებდი იმ მუხლებს რომელიც ფიქრობდი რომ ეს თქვა კარგი იქნებოდა მომხდარიყო მისი მოდიფიცირება. რაც შეეხება სხვა პოლიტიკურ პროცესებს და ეს გახლავთ ანტიტერორისტული ოპერაცია თბილისში, გახსოვთ ჩატაევისა და მისი ჯგუფის ნეიტრალიზება, რომელიც მოხერხდა ჩვენი დაუცველი სამართალდამცავი ორგანოების კოორდინირებული მუშაობით, ეს გარკვეულწილად პოლიტიკურ პროცესებსაც უკავშირდება, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც დაეში დამარცხდა პრაქტიკულად მარცხდება სირიაში, ავღანეთი მთლიანად გაიწმინდა ამ ორგანიზაციისაგან ამ მებრძოლების ნაწილმა დაიწყო, ასე ვთქვათ, შედინება იმ ქვეყნებში, რომელშიც ისინი ცხოვრობდნენ და საქმიანობდნენ. ერთ-ერთი ნაწილი მოხდა ჩვენი ქვეყნის დედაქალაქშიც და ეს იყო სპეცოპერაცია, რომელიც საკმაოდ ხანგრძლივი დროის მოიცავდა, რათა მინიმიზირებული ყოფილიყო მსხვერპლი, თუმცა მაინც ვერ ავსდით ჩვენ მსხვერპლს და იყო ძალიან კარგი ახალგაზრდა და ეს იყო ესეთი ხმაურიანი პროცესი. თქვენ შეფასებით ეს იყო წარმატებული სპეცოპერაცია ბატონო ასლან? და მეტყველებს თუ რაზე მეტყველებს ზოგადად აი ეს ფაქტი რომ აი ეს ტერორისტებმა ჩვეულებრივ გადმოლახეს ქვეყნის საზღვარი ეს უსაფრთხოების ზომებზე რა შეიძლება ვთქვა ამასთან დაკავშირებით ითქვას და რომ თქვათ ბინაში შექონდათ აი ეს ტყვია წამალი და ასე შემდეგ დღეების შესაძლოა კვირების განმავლობაში. რა თქმა უნდა ამ მხრივ მიმდინარეობს გამოძიება თუ როგორ გადმოკვეთეს მათ საქართველოს საზღვარი არანაირად ბუნებრივი გამართლება არ აქვს ახლა ბუნებრივი ამ საზღვრის გადმოკვეთას, მაგრამ ყველამ უნდა ვიცოდეთ რომ საფრანგეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში აღწევენ ადამიანები და ახლა ეს პატარა საქართველოს საკუთარ წირიბი სასაზღვრო ბიუჯეტით დაცული ვერ იქნება სრულად ტერორისტული ჯგუფებისაგან თავარია როგორ რეაგირებენ სამართალდამცავი ორგანოები და ვფიქრობ რომ რა რესურსით ჩვენ გვაქვს რა შესაძლებლობა ჩვენ გვაქვს პატარა სახელმწიფოს ამის ადეკვატურად ბუნებრივია ჩვენ რეაგირებთ ასეთ ტიპის საფრთხეებზე და ასევე ლეოგრანდის ტრაგედია რომელიც იმავე დღეს ხო აი ძალიან მოკლე მონაკვეთში მოხდა ეს იყო ძალიან მძიმე ტრაგედია ჩვენი რეგიონისათვის მთლიანად ქვეყნისათვის რამაც დაგვაფიქრა იმაზე რომ უსაფრთხოების ზონები განკაცრებული იყოს როგორც საჯარო დაწესებულებებში ასევე კერძო სექტორში და
ამან სტიმული მოგცა იმისა, რომ ვთქვათ, უფრო მეტი ყურადღება მივაქციოთ უსაფრთხოების. კი ბატონო, რატომ ხდება ბატონ გიორგი პოსტფაქტუმ ამ ყველაფრის ვთქვათ აღიარება, საუბარი ამაზე და გააქტიურება? დავიწყოთ ვთქვათ ქვეყნის უსაფრთხოებიდან, როდესაც აი ესეთი ძლიერი ვთქვათ სახელგანთქმული ტერორისტული ორგანიზაციის წევრები, ტერორისტები ხვდებიან ჩვენს ქვეყანაში, ქირაობენ ბინას, ამ ბინაში ეზიდებიან ტყვია წამალს და სხვა ვთქვათ საჭირო ნივთებს მათთვის და შემდეგ უკვე ჩვენ ვკარგავთ სპეცრაზმელს. სამწუხაროდ მე როგორც დაინტერესებული პირობითად ამ ქვეყნის მოქალაქეს მაქვს სურვილი და იმის უფლება რომ ვიცხოვრო უსაფრთხო გარემოში და ვიცოდე ინფორმაცია ჩემი ირგვლივ მიმდინარე პროცესების შესახებ. ხშირ შემთხვევაში არ არის დაკმაყოფილებული მე ამ კუთხით საუბრობ იმაზე რომ როგორც დაინტერესებული პირს უფრო მეტი ინფორმაცია მინდა რომ მქონდეს და ვიცოდე ზოგადად თბილისში მომხდარი სპეცოპერაციის შესახებ. დღესაც კიდევ ერთხელ ვიხილეთ ოპერაცია რომელიც ჩატარდა სპეცოპერაცია რომელიც ჩატარდა და გარკვეულ პირთა ჯგუფის დაკავება მოხდა. მე მესმის უსაფრთხოების სტანდარტი შესაძლოა რაღაც გარკვეული ტიპის ინფორმაცია ვერ იქნას გაჟღერებული გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, თუმცა როგორც მოქალაქეებს გვაქვს უფლება ვიცოდეთ რამდენი დაცულები ვართ. მაგრამ საერთო კონტექსტში ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მეტი რწმენა მე მინდა მქონდეს უფრო მეტი რწმენა სახელმწიფო ინსტიტუტების უსაფრთხოების სამსახურების იმისათვის რომ რამდენადაც არ უნდა ვიყოთ სხვადასხვა პოზიციაზე ამ ქვეყნის მოქალაქეები საერთო კონტექსტში ჩვენი არის ქვეყნის ზოგადი ინტერესები უსაფრთხოება სიცოცხლე ჯანმრთელობა თითოეული მოქალაქის და მათ შორის ჩვენიც ამ შემთხვევაში მე ვიმედოვნებ და ვისურვებდი რომ მეტი ინფორმაცია მქონდეს იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან სიმართლე გითხრათ დილეტანტურ მსჯელობას ემსგავსება შეფასებები რა მოხდა სპეცოპერაციის დროს ეს იგივე არის ჩაკეტილ ოთახში გარეთ ვისაუბროთ ოთახში მიმდინარე პროცესებზე. არ არის ამის ტექნიკური შესაძლებლობა, არც ამის ინსტრუმენტული მექანიზმები არსებობს, რომ ჩვენ დადებითი, უბრალოდ დასკვნები გავაკეთოთ და ეს იყოს გადაჭრითი პასუხი ყველა კითხვაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, გაგვაჩნია, მაგრამ საერთო ჯამში მე რა მინდა ვთქვა და რას ვაკვირდები. სამართალდამცავი ორგანოები საქართველოში ხშირ შემთხვევაში საკუთარი განცხადებითვე ეჭქვეშ აყენებენ მათივე ქმედებებს და მიმდინარე პროცესებს. ძალიან მარტივ შედარებას მოვიყვან, მაგალითად გუშინ წინ რატიანის ცემასთან დაკავშირებით მომხდარი, ასე ვთქვათ, შემთხვევა, როდესაც მოქალაქე აცხადებს, რომ მის მიმართ განხორციელდა ძალადობრივი ქმედებები, არაადამიანური მოპყრობა და მან მიიღო ფიზიკური დაზიანებები, იმავე დღესვე გამოდის შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის თანამშრომელი და საუბრობს რატიანის მიერ, ასე ვთქვათ, ჩადენილ გადაცდომებზე, მაშინ როდესაც საზოგადოებას ყველაზე მეტად აინტერესებს რატიანის მიმართ განხორციელებული პროცესის დროს თუ მოქმედების დროს როგორ იქცეოდა პოლიციელები. ანუ ამ შემთხვევაში თავდაცვის მდგომარეობაში გადასული სამართალდამცავი ორგანო, რომელიც ცდილობს გაამტყუნოს მოქალაქე, უკვე აჩენს უნდობლობას საზოგადოების მხრიდან და სხვათა შორის ეს არ არის პირველი შემთხვევა. ამ მსგავსი ტიპის შემთხვევები ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ უამრავი. ამიტომ მე რის თქმა მინდა, როდესაც სამართალდამცავი ორგანოები, უსაფრთხოების სამსახურები საჯარო განცხადებებში კონკრეტულ ფაქტებს უარყოფენ ან დაადასტურებენ, მარტივი, ესე ვთქვათ, ლოგიკით შეეცადონ ახსნან მომხდარი მოვლენების შესახებ. სახელმწიფოებრივი პოზიცია არ არის ის, რომ სახელმწიფო ინსტიტუტი ებრძოლოს მოქალაქეს, დაადანაშაულოს მოქალაქე და საკუთარი ამ შემთხვევაში სამართალდამცავ ორგანოებს უფრო მეტი შესაძლებლობა აქვთ აჩვენონ საკუთარი ობიექტურობა. ეს ობიექტურობა ძალიან ბევრი გარემოებებით შეიძლება აისახოს. ამიტომ მნიშვნელოვანი არის, რომ სამართალდამცავ ორგანოები და უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლები ან კიდევ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები საკუთარ განცხადებებში მინიმუმ იყვნენ დარწმუნებული და ჭეშმარიტება, რომელსაც ისინი ამბობენ საზოგადოებას უთხრობენ მომხდარის შესახებ, იყოს დამაჯერებელი და არ იყოს ალბათობის თეორიაზე დაფუძნებული, ან კიდევ ესე ვთქვათ, დადანაშაულების ეს მარტივი ლოგიკა, რომ ჩვენ ვიტყვით და ამით საზოგადოებაში შევიტანთ ბუნდოვანებას, ეს არ არის სწორი მიდგომა, იმიტომ რომ საზოგადოებას უფრო მეტი კითხვა უჩნდება, კითხვას მეტი უნდობლობა მოსდევს და საერთო ჯამში იმაზე, რაზეც წუხან ბოლო პერიოდში ხშირად ვისმენ, რომ საზოგადოებას არ აქვს პოზიტიური დამოკიდებულება სამართალდამცავ ორგანოების მიმართ.
სამართალდამცავი ორგანოები ქმნიან პოზიტიურ განწყობას საზოგადოებაში მათი მიერ განხორციელებულ ქცევებით. ყოველდღიურად ჩვენ ორგანიზაციას არაერთი მოქალაქე მოგმართავს, სადაც საუბრობენ პოლიციელების მხრიდან გამოხატულ, ასე ვთქვათ, უარყოფით ქცევაზე, არაადამიანურ მოპყრობაზე. ამიტომ ეს პროცესი ისევ სამართალდამცავი ორგანოებმა, ისევ უსაფრთხოების სამსახურებმა უნდა უზრუნველყო, ადამიანებმა შეიქმნან რწმენა და დამაჯერებლობა სახელმწიფო უწყებების მიმართ. ამიტომ მე ვერ ვისაუბრებ რა მოხდა პანკიში, რა მოხდა თბილისის სპეცოპერაციის დროს, მაგრამ მე ვსაუბრობ იმაზე, რომ ნამდვილად არ არის დამაჯერებელი სახელმწიფო უწყების წარმომადგენლები, როდესაც საუბრობენ ბუნდოვნად, გაუგებრად და მეტი დამაჯერებლობა მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს აკლია. რაზე მეტყოლებს ის ფაქტი, რომ ხანძრის დროს ცეცხლი კი არ წვავს ადამიანებს, აი კონკრეტულ შემთხვევაში, რაზეც საუბრობდით. ფაქტი, რომელზეც შემდეგ უკვე ექსპერტები საუბრობენ, არის ის, რომ ჩვენ ყველანი მუშაობთ და ვცხოვრობთ იმ გარემოში, რომ შენობები არის აშენებული იმდენად უხარისხოთ მომწამლავი ნივთიერებებისგან, რომ მათ წვამ შეიძლება ჩვენი სიცოცხლისთვის დიდი საფრთხე. ზოგადად რომ სახელმწიფოს არ აქვს ამასთან დაკავშირებით რეაქცია. ფაქტი არის ეს, რომ არ მოწმდება მასალა, რომელთაც შენობები იგება. სამწუხაროდ ჩვენ ცხოვრობთ მაღალი რისკის ქვეშ არსებულ სივრცეში. ანუ მაღალი რისკი რას ნიშნავს? არ არის მხოლოდ საუბარი ხანძარზე, სამწუხაროდ ჩვენ ასე ვთქვათ, ბუნებრივ კატაკლიზმებთან მიმართებით ვართ ზედმეტად მოწყვლადი კატეგორია ადამიანებისა, რომლებმაც შეიძლება ვერ მოიქცეთ ადეკვატურად კონკრეტულ შემთხვევებში. გაგახსენეთ რამდენიმე წლის წინ სოციალურ ქსელში გაკეთებულ სტატუსს, მე არ ვიცი ეს ხუმრობით გაკეთდა ეს სტატუსი თუ მიზანმიმართულად მოსალოდნელი მიწისძვრის შესახებ. გახსოვთ ამ სტატუსს შედეგად მოყვა ის რომ ნახევარი ბათუმი მოყვა პრინციპში იყო მანამდე ეს ძალიან მარტივად მახსოვს ძალიან ესე ვთქვათ ცხადად დამრჩა მეხსიერებაში ათასობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში ამ ძალიან ჩვეულებრივი და ყოფით მაგალითზე დაკვირვებითაც შეგვიძლია ვთქვათ რომ ადამიანები ხშირ შემთხვევაში ვერ ფლობენ სათანადო ინფორმაციას ბუნებრივი კატაკლიზმების შესახებ რაოდენ უცნაურადაც არ უნდა ეჩვენოს საზოგადოებას ჩვენ გარკვეულწილად ცხოვრობთ ალბათ იმ რისკის ქვეშ რომ ეტაპობრივად რაღაცეები თავს იჩენს ეტაპობრივად თავს იჩენს ლეუგრანდის ხანძრის შემდეგ რამდენიმე ხანძარი მოხდა რუსთავში თბილისში და ჩემი ინფორმაციით უკვე 5 ადამიანი ამ ხანძრებს ეებსხვერპლა უამრავი ადამიანი წლების წინ მომწამლელი გაზის აირის შედეგად გარდაიცვალნენ უამრავი ადამიანი იღუპება ავტოავარიის შედეგად გადაჭარბებულ სიჩქარით. მოკლედ ძალიან შორს წაგვიყვანს და სამწუხაროდ ისიც უნდა აღვნიშნოთ რომ 2017 წელი ძალიან ტრაგიკული წელი იყო საზოგადოებისთვის, ვინაიდან ჩვენ ვნახეთ არაერთი მძიმე შემთხვევა, იგივე ხანძარი ბორჯომში, იგივე ლეუგრანდის შემთხვევა და ეს ყველაფერი აჩვენებს რომ საზოგადოება სახელმწიფო ვითარდება ინერციით, არ არსებობს რაღაც კონკრეტული სტაბილური, ასე ვთქვათ, უწყება და პროცესი, რომელსაც შეძლებს სახელმწიფო კრიტიკულ სიტუაციაში მართვას. ანუ მართვაში გულისხმობ იმას, რომ ყველა იმ გამოწვევას უპასუხებს, რაც მის წინაშე იქნება. ჩვენ გვიწევს ინდივიდუალურად ან თვითგანვითარების პროცესით ამ მოთხოვნების დაკმაყოფილება. წლების წინ უამრავი შემთხვევა იყო ბათუმში, იგივე მარტივ ასაფეთქებელ საშუალებების გამოყენების შედეგად მიღებული მძიმე ხანძარი ხოფის ბაზრობის ტერიტორიაზე, ანუ ყველაფერი ვითარდება თავისუფალი საბაზრო პრინციპებზე დაყრდნობით, რაც აბსოლუტურად ემსგავსება ველური, ასე ვთქვათ, ბაზრის პრინციპს, ანუ ადამიანი ვინც უფრო ძლიერია ფინანსურად, ეკონომიკურად, მას თავისი გადაწყვეტილების გატანა სახელმწიფო უწყების დონეზე ძალიან კარგად შეუძლიათ. შორს ვარ წავიდეთ გეოგრაფიულ ბუნებრივ კატაკლიზმებს თავი დავანებოთ ძალიან მარტივად ჩანს რომ ბათუმის განვითარება ქალაქ განვითარებაც კი უკვე საზოგადოებას უქმნის საფრთხეს უბრალო შედარებას მოვიყვან პატიმრობის კოდექსში პატიმარს უფლება აქვს მზის განათება მიიღოს საკანში იმისათვის რომ მან არ იგზნოს რაღაც აბსოლუტურ ესე ვთქვათ დახშულ სივრცეში თავი გამოწყვლეულად, მაშინ როდესაც ქალაქში არ არის საუბარი პატიმრებზე, კორპუსების შენდება, სადაც სამეზობლო ურთიერთობებში, სამეზობლო მყოფ ადამიანებს ერთმანეთის დაანახვა ესე ვთქვათ, საძინებლიდან საძინებელში გადასვლა შეუძლიათ. დიახ, სხვადასხვა კორპუსებს შორის არის საუბარი.
მზის სინათლეზე ხო საერთოდ საუბარი ზედმეტი არის, არ არის იქ გათვალისწინებული პარკინგი, არ არის გათვალისწინებული სხვადასხვა ტიპის უსაფრთხოება, ეხლა მაგალითად კანონში არის სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში და შემდგომ თავრობის მიერ მიღებულ რეგლამენტში არის ესეთი ჩანაწერი ძალიან მარტივი корпусთან მისასვლელი და ეზოში შესასვლელი სივრცე არ უნდა იყოს დაკეტილი, დახშული, სხვადასხვა ასე და დამაბკოლებელი ჯებირები თუ სხვა ტექნიკური საშუალებით არ უნდა იყოს. დეკლარაციით არ ვართ დაცულები და არ ითვალისწინებენ ჩვენს ქვეყანაში, როგორც თქვენ ახლა დახატეთ სურათი. ცოტა მძიმე გადაცემა გამოგდის. რეკლამის არ გამოდის, ეს არის ის რეალობა, რაშიც ცხოვრობთ. რამდენიმე წუთი შევისვენოთ საზოგადოებრივ პოზიციაში, ახლა რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით, დაგველოდეთ. ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ. სამოქალაქო სექტორთან ერთად ვაჯამებთ 2017 წელს. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საიას აჭარის ორგანიზაციის ხელმძღვანელი გიორგი ხიმშიაშვილი და პოლიტოლოგი ასლან ლორთქიფანიძე. ჩვეულ რეჟიმში პირდაპირ ეთერში მუშაობთ. დაგვირეკეთ 27.79-25 და მოგვიყევით რა მოვლენით იყო გამორჩეული თქვენთვის 2017 წელი. გადავიდეთ სოციალურ ფონზე 2017 წელი. როგორი იყო სოციალურად საქართველოში და დავიწყოთ დაბალი ფენით, რა შეიცვალა ამ ადამიანებისთვის და გადავიდეთ შემდეგ უკვე მაღალ ეკონომიკურ წინსვლებზე თუ ჩავარდნებს. ესე იგი, ჩვენ ბოლო 25 წელია ბუნებრივად გვაქვს სოციალური პრობლემები. ახლა ამას ვერ გავექცევით. თუმცა წლითი წლობით, გარკვეულწილად მცირე დოზით, მაგრამ მაინც ცხოვრების დონე იმატებს, ამას ჩვენ ვერ გვძნობთ უბრალოდ. ჩვენ გვახსოვს პერიოდი, როდესაც რა ტიპის მანქანებით დავდიოდით, რა შემოსავლები გქონდა, რა თქმა უნდა, სოციალური ფონი ჯერ კიდევ რჩება ჩვენი საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილისთვის საკმაოდ მძიმე, საკმაოდ რთული. თუმცა ქვეყანა აი განვითარების პროპორციულად, ეკონომიკური ზრდის პროპორციულად, ეტაპობრივად ვითარდება. ახლა ჩვენ დემოკრატიის ხარისხზე ვსაუბრობთ, გიორგი ძალიან დიაკვალიფიკაცი დახატა და სულად სამართლიანადაც არის არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი. თუმცა ჩვენ ძალიან დიდი წინსვლა გვაქვს დემოკრატიული განვითარების კუთხით. ახლა ჩვენ სამოქალაქო სექტორში ვიყავით, მეც გიორგიც 2012 წლამდე ნაზი ჟურნალისტი იყავი, გახსოვს თქვენი ტელევიზია და მაესტრო იყო, რომელიც ალტერნატიულ ინფორმაციას მოვისმენდა ამ ორი ტელეკომპანიის საშუალებით და როგორი მძიმე იყო ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით 2012 წლამდელი პერიოდი. რა თქმა უნდა, ეხლა არ არის იდეალური და მაგრამ ძალიან დიდი წინსვლა არის ამ კუთხით. ბუნებრივია და ჩვენ ეტაპობრივად ჩვენი ქვეყანა ვითარდება და წინ მიდის და მათ შორის დემოკრატიული განვითარების კუთხითაც თუ სამეზობლოს გადავხედავთ, ჩვენს ყველა მეზობელ ქვეყანაში დემოკრატიის ხარისხი მცირდება. იმ ფონზე, როცა ჩვენთან იზრდება დემოკრატიის ხარისხი, ეს ჩვენს მიმზიდველობას და ზრდის, ჩვენს მიმართ ინტერესს დასავლური ქვეყნების კიდევ უფრო ზრდის და ბუნებრივია სამოქალაქო სექტორი არ უნდა იყოს მოდუნებული, უნდა გრძნობდეს ხელისუფლება სამოქალაქო სექტორისგან გარკვეულ ესე ვთქვათ წნეხს, რათა თვითონაც სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს, შეცდომების მინიმიზირება მოახდინოს, ეს ხელისუფლებასაც აძლიერებს და აძლიერებს ზოგადად საზოგადოებას. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საქართველოში დემოკრატიული პროცესები მიმდინარეობს ნორმალურად და როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო ჩვენ მივდივართ წინ მიუხედავად იმ პრობლემებზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. თქვენი შეფასება როგორია, ბატონო გიორგი, სოციალური მდგომარეობა საქართველოში 2017 წლისთვის, როგორ დაასრულა წელი, ვთქვათ, ქვეყანამ აი ამ კუთხით? სოციალური შეფასების ჭრილში სიმართლე გითხრათ გამიჭირდება რაღაც დასკვნების გაკეთება, ვინაიდან ინდივიდუალურად და ორგანიზაციულად ჩვენ შეხება რაღაც ეკონომიკურ პოლიტიკის წარმოებასთან, სოციალური ფონის გრადობის შესწავლასთან მიმართებით არ გვაქვს ამის გამოცდილება, არც მიმართება, უბრალოდ ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ, რომ ნებისმიერ სოციალურ ფონს განსაზღვროს ქვეყნის სტაბილური სამართლებრივი სივრცე და გარემო. სამწუხაროდ ჩვენ უნდა ვისაუბროთ შედარებით კონტექსტზე, ანუ 2012 წლამდე რა იყო, ეხლა რა გვაქვს. ამ ნაწილში შეიძლება დავითანხმო ბატონ ასლანს, რომ გაუმჯობესება არის, მაგრამ ეს არ არის იმ ტიპის გაუმჯობესება, რომელიც თანამედროვე სამყაროს და თანამედროვე სამყაროს საზოგადოებას ჭირდება ან სურს. ეკონომიკური ზრდა უნდა იყოს, ასე ვთქვათ, პარალელურ რეჟიმში სამართლებრივ სტაბილურობასთან, განვითარებასთან. სამწუხაროდ ის შესაძლებლობა, რომელიც ჰქონდა ამ პოლიტიკურ ხელისუფლებას კონსტიტუციური ცვლილებებით, ფაქტობრივად ხელიდან გაუშვა, იმიტომ რომ
კონსტიტუცია, რომელიც მიიღო, არ იყო არც ერთი პოლიტიკური თუ სამოქალაქო ინსტიტუტის მიერ მოწონებული და შესაბამისად კონსტიტუცია, რომელსაც იღებდა წინა პოლიტიკური ხელისუფლება პირობითად 2012 წლამდე და იყო ერთპარტიული, ფაქტობრივად ის ტრადიციული ხაზი შენარჩუნდა და დღესაც გვაქვს ერთპარტიული ტრადიციული კონსტიტუცია, რომელიც კვლავ განიცდის რეფორმირებას. მე ვერ გეტყვით, როდემდე გაგრძელდება ეს, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ სამართლის ფაკულტეტის სტუდენტი, როდესაც იყიდის კონსტიტუციას, უნივერსიტეტის დასრულების შემდგომ ეს კონსტიტუცია მისთვის არ იქცეს მაკულატურად. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება, იმიტომ რომ რეალურ ცხოვრებაში აღარ საჭიროებს საქართველოს კონსტიტუცია გადახედვას. არას თქვენი შეფასებით. იცით როგორი მომენტი არის ამერიკის კონსტიტუციაში დაახლოებით 33 ცვლილება არის შესული. ეს არის 200-წლოვანი ისტორიის კონსტიტუცია და ფაქტობრივად კონსტიტუციამ განიცადა ტერმინოლოგიური და სხვა ტიპის ცვლილებების აუცილებლობა. მაგრამ საზოგადოებას ის ძირითადი პრინციპები, რომელზეც შეთანხმდება საზოგადოება, ფაქტობრივად შეუძლებელია შეიცვალოს. ის რომ სიცოცხლის უფლება უნდა იყოს, აბსოლუტური საკუთრების უფლება უნდა იყოს დაცული, გამოხატვის თავისუფლება, სხვა ტიპის წმინდა, ესე ვთქვათ, ფორმალური ნაწილი უფლებებისა, ბუნებითი სახელმწიფოს მიერ აღიარებული ეს არ იცვლება, ეს უყევი არის წლების განმავლობაში და შესაბამისად სახელმწიფომ მისი დეკლარირებული განაცხადით უნდა თქვას, რომ ნებისმიერი პირის უფლება იქნება ცალსახადაცული განურჩევლად მისი წარმოშობისა, სქესისა, რელიგიური მწამსისა, მიმართებისა თუ ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ჩვენი ამ ტიპის რეფორმირება გარე სივრცეში მყოფ ადამიანებს აფიქრებინებს, რომ საქართველოს არ არის იმ ტიპის ქვეყანა ჯერ კიდევ, სადაც შეიძლება პირობითად ინვესტიციების ჩადება, სადაც შეიძლება განვითარება ბიზნესის, სხვადასხვა ტიპის მიმართულებები. ჩვენ რითი ვართ, რატო გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა ვიქცეთ უფრო ძლიერ წარმატებულ და სტაბილურ სახელმწიფოდ. თავის დროზე, როდესაც კონსტიტუციები იწერებოდა გინდა ევროპაში, გინდა ამერიკაში, ეს იყო ინდივიდუალური შემოქმედება, ანუ არ არსებობდა ამ ტიპის პრაქტიკული გამოცდილება. საქართველოს შეუძლია ფაქტობრივად ყველა წამყვანი სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, კონსტიტუციების ისტორიას გადახედოს, უფლებრივი ნაწილი ისედაც შესწავლილი და დამუშავებული არის, ამიტომ ის რაც ჯანსაღი, ის რაც მისაღები და ის რაც მოსაწონი იქნება საზოგადოებისთვის გადმოიღო და ხელი შეუწყო შენ უფრო მეტად დახვეწასა და განვითარებას. ამიტომ ვიგონებთ ახალ ველოსიპედს, საბოლოო ჯამში ეს ველოსიპედიც არ გამოდის, იმიტომ რომ გამოუყენებელი ინსტრუმენტი ხდება, შესაბამისად ამაზე ამით ვერ იმოძრავებს საზოგადოება იმ სისწრაფით და იმ მოცემულობით, რაც უნდა მას. ამიტომ უფრო მეტი გუნიერება გვმართებს სავარაუდოდ ჩემი აზრით, აი მაგალითად გავიხსენოთ ძალიან მარტივად კონსტიტუციის მიღების წინა ესე პრეისტორია როგორ ხდებოდა. სამოქალაქო საზოგადოება მოუწოდებდა, რომ ეს არ დაეშვა პარლამენტს და არ მიიღო იმ ტიპის ცვლილებები, რაც იყო წარმოდგენილი. პარლამენტმა ჯიუტად ხარი დაუჭირა კანონპროექტს და დაახლოებით 2 კვირაში უკვე დაიწყო საუბარი ცვლილებების, მსგავსი ალბათ ისტორიული თუ სამართლებრივი ესე პრაქტიკა შეიძლება ქონდეს საქართველოს, სადაც ცვლილებები ხდება ორჯერადი ფორმით. ამას არ ვიცი ხა მე მომავალში რას დავამატებთ. რა თქმა უნდა, კარგი სამეცნიერო საკვლევი ეს არის ნაყოფიერი შესაძლებლობები სხვა ადამიანებისთვის, ვინც იურიდიულ მეცნიერებაში რაღაც საკითხებს სწავლობს ან იკვლევს, მაგრამ ეს ნამდვილად არ უნდა იქცეს ბელეტრისტიკად, კონსტიტუცია უნდა იყოს ისეთივე სიმბოლური დატვირთვის, როგორც არის დროშა, გერბი, ჰიმნი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ კონსტიტუციას უნდა მოვეპყრათ უფრო მეტი პატივისცემით და პატივისცემა უნდა გამოიხატოს რეალურ მოქმედებებში. საკუთრების უფლებას თუ ჩვენ ვაღიარებთ, ეს საკუთრების უფლება არ უნდა იქცეს ხატოვან გამოთქმად. ამიტომ მე შეიძლება დავხატე აპოკალიფსი, მაგრამ ეს არის ის რეალობა, რაშიც ჩვენ ვცხოვრობთ. ინსტიტუციური რეფორმა ფაქტობრივად ყველა მიმართულებით არის გასატარებელი. იგივე თუნდაც შეგვიძლია ვთქვათ მართლმსაჯულების რეფორმირებაზე, რომელიც დაიწყო თავის დროზე, მაგრამ სამწუხაროდ ეს რეფორმაც ვერ იქნა იდეალურად განხორციელებული. ამიტომ
რაღაც უფრო მასშტაბური საკითხები არის სახელმწიფოში გადასაწყვეტი, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების განვითარებას. გასაგებია, რომ რაღაც საკითხებში გაუმჯობესდა, მაგრამ ეს არ არის ინსტიტუციური გაუმჯობესება, ეს არის პრობლემა ხშირ შემთხვევაში. ეს არის მაგალითად თუ უწყებას კარგი მინისტრი ყავს, შეიძლება იმ უწყებაში რაღაცები კარგად მუშაობდეს, მაგრამ როგორც კი ინდივიდუალური პერსონა შეიცვლება, იქ შეიძლება ყველაფერი უკვე ჩამოიშალოს, აირიოს და ვერ მოხდეს რაღაც სისტემური განვითარება. კი ბატონო, მართლმსაჯულებაზე საუბრობთ და აი თქვათ უკვე ვახსენეთ გადაცემის პირველ ნაწილში 11-12 მარტის მოვლენები და კიდევ ერთი ძალიან გახმაურებული საქმე, ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმე, რომელიც იყო 2017 წელს პრინციპში რომ ვისაუბროთ ამაზე, რითი იყო ეს, რატომ იყო გახმაურებული გასაგებია, მაგრამ რა შეცვალა ამ საქმემ ჩვენს საზოგადოებაში და ზოგადად საერთაშორისო ასპარეზზე მსგავსი საქმეები როგორ გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის იმიჯზე? ისე ჩვენ ხშირად არის ჩვენ საზოგადოების ნაწილში ეს მოსაზრება, რომ დაანებეთ იმ 9 წელს თავი და ეხლა რა საკეთებს ეს ხელისუფლება, მოდი იმაზე ვისაუბროთ, ხო? რაღაცას უნდა შეადარო ეხლა. აი მაგათად მართლმსაჯულების კუთხით, ხო, 2010 წელს ბათუმის საქალაქო სასამართლოს არ გამოუტანია არც ერთი ხაზუსო, არც ერთი გამომართლებელი განაჩენი. წარმოგიდგენთ რა ტიპის მართლმსაჯულების სამართალ მემკვიდრე არის ეხლა ეს ახალი მართლმსაჯულება. ანუ ახალი არც არის პრინციპში ძირითადი კორპუსი ძველია, მაგრამ მათ ახალ პირობებში უწევთ საქმიანობა, უკვე გამოდის გამომართლებელი განაჩენები, მაგრამ ბუნებრივია სისტემის სრული რებრენდინგი ვერ განხორციელდა, ეს იწვევს მოსახლეობაშიც გარკვეულ ვთქვათ უარყოფით ემოციებს. ბატონო, შეგაწყვეტინებთ 5 იანვარს უნდა გამოუტანონ განაჩენი 11-12 მარტის მოვლენებზე დაკავებულებს. აი ამ საქმეზე განაჩენი იქნება თუ არა პრეცედენტი და იქნება თუ არა აი ეს შეიძლება თუ არა აი ამ საქმის შემდეგ ითქვას გადაჭრით არის თუ არა სასამართლო დამოუკიდებელი. იქნება თუ არა ეს გარდამტეხი შეფასებისთვის. არ იქნება გარდამტეხი, ჯერთ მე არანაირად არც მე და არც აქ ვინც ვარ, არ ვარ ვთქვათ უფლებამოსილი, რომ ვთქვათ წინასწარ რაიმე განსაზღვროთ და რაიმე გადაწყვეტილების მიმართულება მივცეთ სასამართლოს, მაგრამ ბუნებრივია ეს ნამდვილად არ იქნება ბარომეტრი, იმიტომ რომ დამთავრდა ის დრო, როდესაც ჩვენ თითოეულ აღებულ კონკრეტულ შემთხვევას ვაკვირდებოდით, მაგალითად ფოტოგრაფების საქმეს, აი ფოტოგრაფების საქმეზე თუ მიიღებ და დადებით გადაწყვეტილებას, ვთქვათ, მოსამართლე, აი ჩავთვლით რომ რაღაც მცირე, ვთქვათ, დემოკრატიის ელემენტები. გადაწყვეტილების შემდეგ არის სიტყვა მოსამართლის, რომელიც ვთქვათ არგუმენტი ამ ყველაფერზე. ეს რამდენად მნიშვნელოვანია მართლმსაჯულებაში? ხო, აი, მაგრამ ეს არის მართლმსაჯულების ერთი ეტაპი, არსებობს მეორე ინსტანცია, არსებობს მესამე ინსტანცია, ასე რომ ყველა ამ ფილტრს გაივლის და მე ვფიქრობ, რომ უნდა მიიღოს ჩვენ მართლმსაჯულებამ ვალდებულია იყოს მართლმსაჯულება ობიექტური, მიუკერძოებელი და უნდა მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება, ვის მხარესაც არ უნდა იყოს და როგორც არ უნდა იყოს განურჩევლად პოლიტიკური მწამსისა თუ აი სხვა გარემოებისა და მე რატომღაც მჯერა რომ აი სამივე ინსტანცია ვფიქრობ რომ ობიექტურ და სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს ამ კონკრეტულ საკითხთან შევადაროთ 2017 წლის განმავლობაში ამას გულისხმობთ თქვენ? იყო აი მაგას გულისხმობთ სწორედ გამომართლებელი განაჩენები იყო, ნაწილობრივ გამომართლებელი განაჩენები იყო, გამომწყნებელი განაჩენები იყო, ანუ გამოდის გამომართლებელი განაჩენები. წარმოგიდგენთ სისხლის სამართალი პრაქტიკულად ქვეყანაში 2012 წლამდე არ არსებობდა. მთლიანად ისხდნენ სისხლის სამართლის ადვოკატები და საპროცესო გარიგებებს დებდნენ პროკურატურას. სხვა საქმეებს სისხლის სამართლის ადვოკატს არ ქონია უბრალოდ. დღეს უკვე სისხლის სამართლის საქმეებზეც გამოდის გამომართლებელი განაჩენი. მე ახლა ბუნებრივია შორს ვარ იმაზე საკანო, ახლა ჩვენი მართლმსაჯულება არის ფრთიანი ანგელოზი და ვარსკვლავებს აკრებს და ვერც მოკრებს სამ რუსძეები გვეყოლებიან სასამართლოებში, მაგრამ ძალიან დიდი წინსვლა ამ კუთხით და ახლა ამის დაუნახაობა არის შეუძლებელი ჩვენ ამ კუთხით ძალიან წინ წავიწყეთ მართლმსაჯულების კუთხით მართლმსაჯულება როგორც ადვოკატთა კორპუსი, როგორც მოსამართლე, ასევე პროკურატურა, აი პროკურორების სულ ჩილიანები ძალიან გვიჭირს ჩვენ საკითხების ბრალის დამტკიცება, ხშირად მართლებიც ვართ და აი ძალიან თუ მყარი არგუმენტები არ გვაქვს სასამართლოზე და ამიტომ შეჯიბრებითობის პრინციპი სასამართლოზე ჩვენ როგორც ვიცით ყოველ შემთხვევაში. შეჯიბრებითობა არ არსებობდა, ხო? 2012 წლამდე ფიზიკურად ასეთი პროკურორი რასაც იტყოდა, ამას ანოტარიუსი და მოსამართლე როგორც ჩანს პროკურორები და ამიტომ უჭირთ ახლა ბრალის. ახლა პროკურორებს აქვს უამრავი საქმე, იმიტომ რომ ერთ საქმეზე არიან თვეები გრძელდება ეს პროცესი, ძალიან ურთულდებათ მათ სასამართლო პროცესებზე, ვთქვათ, ბრალის და დამტკიცება და მართლმსაჯულებაც ცოტა გაჭირდა, გაიწელა ეს პროცესი, თუმცა ჩვენი მართლმსაჯულება შედარება არ არის იმასთან ჩვენ რაც გვქონდა ამ კუთხით.
ძალიან დიდი წინსვლა გვაქვს, თუმცა კიდევ ერთხელ მიმეორებ, რომ ბუნებრივია ესა სრულებიდაც არნიშნავს იმას, რომ ჩვენი მართლმსაჯულება არის 100%-იანი, ასე ვთქვათ, გამართული და არ არის ხარვეზები, ბუნებრივია არის და ამისთვის არსებობს პირველი, მეორე, მესამე და ასევე სტრასბურგის გადაწყვეტილებები, გიორგი ვთქვათ, დიდი ხანია მუშაობს იურისპრუდენციაში და აი რამდენი სტრასბურგის გადაწყვეტილებები გამოდიოდა 2012 წლამდე. ვანო მერაბიშვილის საქმე, 2012 წლამდე რამდენი სტრასბურგის გადაწყვეტილება იყო, სადაც საქართველო იყო როგორც სახელმწიფო წინააღმდეგში, ხო, სტრასბურგში გამწყნებულ და აი სწორედ აქეთკენ მივდიოდი რა გავლენას ახდენს ეს ყველაფერი, როდესაც ასობით საქმე შედის სტრასბურგის სასამართლოში საქართველოს წინააღმდეგ და როგორ დავამახსოვრეთ 2017 წელს სტრასბურგს და საერთაშორისო და კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რომ წლითი წლობით სტრასბურგში მიმართვიანობის რაოდენობა მცირდება. წლითი წლობით. ეს ბუნებრივია არის პოზიტიური, იმიტომ რომ ვთქვათ, ქართული მართლმსაჯულება ასე თუ ისე უმკლავდება იმ გამოწვევებს, რომელიც კი ბატონო, ბატონ გიორგი, ერთია რაოდენობა იმ საქმეების, რომელიც შედის და მეორეა თვითონ საქმის მნიშვნელობა 2017 წლისთვის, იგივე რუსთავიორის საქმე, ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით გამოტანილი განაჩენი და კიდევ ბევრი სხვა. თქვენ რა შეფასებას მისცემდით საერთაშორისო ასპარეზზე? ჩვენ როგორი კვალი შეიძლება ითქვას დავტოვეთ 2017 წელს? ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც სანანებელი ხომ არ გაუხადეთ ვიზა ლიბერალიზაცია ევროპას? არა, მე ვიმედოვნებ, რომ არა, იმიტომ რომ ჯერჯერობით შესაძლებლობა გვაქვს ეს სიკეთე ჩვენ მივიღოთ. რაც შეეხება ზოგადად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებს, მე ხშირად ვისმენ პოლიტიკურ შეფასებებს, ეს აბსოლუტურად გასაგები და ნორმალური არის, მაგრამ ერთ რამე მინდა აღვნიშნო, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება ეს მერაბიშვილზე იქნება, უსუფაშვილზე, ხითაშელზე თუ ვინ რომელიმე პოლიტიკური ფიგურა რო ავიღოთ და ან ავიღოთ საქართველოს მოქალაქე X პიროვნება, რომელიც შესახებ საზოგადოებამ საერთოდ არ იცის, ნებისმიერი გადაწყვეტილება, რომელიც სახელმწიფო წინააღმდეგ არის მიღებული, უკვე თავისი არსით არის შინაარსობრივად მნიშვნელოვანი და ეს არის ყურადსაღების სახელმწიფოსთვის. ჩვენ ასე არ შევხედოთ, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება თუ არ არის ვინმე ცნობად პერსონაზე მიღებული, მაშინ მას მნიშვნელობა არ აქვს. პირიქით, სტრასბურგის სასამართლოს არსი და დანიშნულება სწორედ ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნქციურად პატივსაცემი და საზოგადოების მხრიდან მხარდაჭერილი, რომ სტრასბურგის სასამართლოს ნაკლებად აინტერესებს პერსონები, იქ საუბარი არის საქმის შინაარსზე. ამიტომ მე უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება სახელმწიფოს წინააღმდეგ არის მნიშვნელოვანი და ამას უნდა მიღდეს განსაკუთრებული ყურადღება. ეხლა ვერ გეტყვით, სტატისტიკურად ნამდვილად არ დამითვლია, რამდენი საქმე იქნა მიღებული, მაგრამ დაგეთანხმებით, რომ რუსთავიორის საქმე ერთად გახმაურებული არის, ასევე გახმაურებული არის ვანო მერაბიშვილის მიმართ მიღებული სასამართლო გადაწყვეტილება. რუსთავიორის საქმე არის სულხან მოლაშვილთან დაკავშირებული გადაწყვეტილება 2017 წელს უკავშირდება თუ სწორად მახსოვს? სულხან მოლაშვილთან დაკავშირებით უფრო ადრე იქნა მიღებული, ხა წლები რო არ შეგვეშალოს, მაგრამ მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ რუსთავიორის საქმე რატო არის მნიშვნელოვანი და დატვირთო და ესე ვთქვათ საინტერესო მედიასთან დაკავშირებით გადაწყვეტილების ახსულება შეაჩერა, ასე ვთქვათ, სტრასბურგის სასამართლომ, აქამდე მსგავსი ტიპის პრეცედენტი, როგორც ჩემთვის ცნობილია, არ ყოფილა, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც უცხო მოვლენასთან გვაქვს საქმე. არა, პირიქით, სტრასბურგის სასამართლო ყოველდღურად ვითარდება, ის არის ცოცხალი ორგანიზმი, იქმნება, იზრდება და შესაბამისად რუსთავიორის საქმე იქნება ეს მერაბიშვილის თუ ხემშაშვილის არსებითი მნიშვნელობა ამას არ აქვს. თავარი მომენტი რა მინდა ვთქვა, რომ რა შინაარსიდებს იმ გადაწყვეტილებაში, რაზე არის საუბარი და შემდგომ ამ გადაწყვეტილების ახსულებას სახელმწიფო როგორ უზრუნველყოფს. რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების ახსულებაზეც ასევე მინისტრთა კომიტეტის შესაბამისი მოხსენებით აკეთებს ანგარიშს და ამბობს ეს გადაწყვეტილება ახსულდა თუ არა სახელმწიფოს მხრიდან. ამიტომ ჩვენ რა თქმა უნდა მე როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქე ან იურისპრუდენციაში მოღვაწე ადამიანი ვიმედოვნებდი და ვისურვებდი რომ ნაკლები სტრასბურგში მიმართვები ქონოდეს სახელმწიფოს, ვინაიდან ეს ერთი მხრივ აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფო შიგნით აგვარებს პრობლემებს და მოქალაქე დაინტერესებული პირი კმაყოფილი არის იმ გადაწყვეტილებებს, რასაც მას სხვადასხვა სახელმწიფო ინსტიტუციები იღებენ მის საქმესთან დაკავშირებით, ან კიდევ ენდობა ის სასამართლოს და თulis რომ კონკრეტული გადაწყვეტილება მისთვის იყო ის, რაც რეალურად უნდა მიიღოს სასამართლოს. მაგრამ კონკრეტული სტატისტიკური მონაცემები რა თქმა უნდა, სხვა სახელმწიფოებსაც ძალიან ბევრი აქვს, მაგრამ ზოგადი სურათი და ტენდენცია მაინც ალბათ არის ის, რომ
დღევანდელი საზოგადოება ბოლო იმედს აუცილებლად იტოვებს ყოველთვის სტრასბურგის მხარეს. ანუ ჩვენთან მომართვიანობის დროს ყოველთვის არის ესეთი კითხვა, ბოლოს თუ მექნება მე შესაძლებლობა მივმართო სტრასბურგს. ანუ გამოდის რომ უნდობლობა საზოგადოებისთვის მაინც არის ის შორეული, ასე ვთქვათ, სასამართლო, ის ნათელი წერტილი, სადაც იმედს იტოვებენ, რომ საკუთარ გადაწყვეტილებას თუ საკუთარ შედეგზე აუცილებლად ადეკვატურ პასუხს. კი ბატონო, მედიაში რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი 2017 წელს? ბატონო ასლან, თქვენი შეფასებით? ну медиа плуралიზმი ყველა ხედავთ მედიაში მუშაობთ და ვაკვირდებით медиа плуралიზმი ქვეყანაში არ უზრუნველყოფილი აქ მცირე კითხვის ნიშნები ისმება მცირე კი არა ისმება კითხვის ნიშნები მფლობელებთან დაკავშირებით და ეს რჩება ჩვენი ქვეყნის გამოწვევად და მე იმედი მაქვს რომ მომდევნო წელი медиа плуралიზმის კუთხით უფრო მრავალფეროვანი იქნება ეხლა გაჩნდა ახალი ტელევიზიებიც პირველი TV3 და შემდეგ რაც უფრო მეტი მედია საშუალება იქნება აი თქვენს მოდუნებული არ იქნებით რაც უფრო დიდი კონკურენცია იქნება თქვენს მაქსიმალურად შეეცდებით რომ ამ კონკურენციაში ჩაებათ და ზოგადად მედია გარემოს ძალიან დადებითი მომენტია როდესაც ბევრი მედია საშუალებაა და კონკურენცია მედია საშუალებებს შორის ესმის ობიექტურობის ხარისხს ზრდის წარმოგიდგენთ ახლა ერთი მედია სანამ ტელეკომპანია იმედი 2012 წლამდე იყო თავისუფალი მანამდე რუსთავი 2 ვერ ახდენდა სრულ დეზინფორმირებას მოსახლეებს აი როგორც კი მან მოკლა ალტერნატივები ხო აი იმ წუთას ვთქვათ დაჩაერთვეს სახელმწიფო მანქანა და სრულ დეზინფორმაციული ნიაღვარი წავიდა ჩვენს მოსახლეობაში ამიტომ სანამ ერთი ტელეკომპანია სანამ ერთი რეგიონალური მედია საშუალება იქნება დამოუკიდებელი ბუნებრივია მედიის დამოუკიდებლობას ესეთი სერიოზული საფრთხე არ ემუქრება და ძალიან მიხარია რომ აი ამ სტუდიაში მოვდივარ მე გადავალაჭარის ტელევიზიაში იქაც ანალოგიურად თავისუფლად გამოვხატავ ჩემს მოსაზრებას და მე აჭარის ტელევიზიის მიკროფონი არ მინახავს მთელი აი სამოქალაქო სექტორში წლები ვიყავით ერთ ხელ თუ ნახე ჩემს ახლოს იმიტომ რომ როგორც წესი ტელევიზია მუშაობდა და დღეს აბსოლუტურად სხვა ტელევიზია მივიღეთ ძალიან მწვავე კონკურენციას გიწევთ თქვენ იმიტომ რომ აბსოლუტურად დაბალანსებულია სტატუსი შეიცვალა აღარ არის საქმეუწყებო დაწესებულება საზოგადოება უწყებელია დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა აქვს და მედია პლურალიზმი ჩვენს რეგიონში მეტნაკლებად კი არა დიდწილად არის უზრუნველყოფილი და ეს არის ყველაზე დიდი მონაპოვარი აი რამდენ პრობლემაზეც არ უნდა ვისაუბროთ თუ ადამიანი არის შეზღუდული თუ ხელისუფლება მუდმივად თავში ხელკეთს ურტყამს უხშობს საინფორმაციო ველს მასობრივად არ ღვევს მის უფლებებს უკვე ეს ადამიანი როგორი უზრუნველყოფილიც არ უნდა იყოს მას აქვს უკმაყოფილების განცდა და ამიტომ თავისუფლება ეს არის ჩვენი ამ წლის 2017 წლის წინა წლების მონაპოვარი, თუმცა ჩვენ მოდუნებული სამოქალაქო სექტორი არ უნდა ვიყოთ, ხელისუფლებას როგორც კი მოუდუნდები, ხელისუფლება არის რაშზე მსხდომი ადამიანი, ლაგამი არის სამოქალაქო საზოგადოება, რომელიც ამ ძალაუფლებას ბატონ გიორგი, მედიაზე ვსაუბრობდით, თქვენ რამდენიმე გადაცემის წინ იყავით ჩვენთან სტუმრად, ვსაუბრობდით იმაზე, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის მოთხოვნა, პარლამენტის გადაწყვეტილება, რამდენად იზიარებთ ბატონი ასლანის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ კონკურენცია, კონკურენტუნარიანები ვართ თუ არა ჩვენ ყველა თანაბარ პირობებში ვართ თუ არა ყველა თანაბარ პირობებში ბუნებრივია ვერ ვიქნებით და ზოგადად როგორი იყო 2017 წელი მედიისთვის და დასასრულისკენ წავიდეთ. ну დავეთანხმებით ალბათ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ გაღმაურებული ინფორმაცია გქონდა მედიას დაწყებული ციანიდის საქმიდან და მთელი ეს პერიოდი იგივე 11-12 მარტის მოვლენების შემდგომ ბუნებრივი კატაკლიზმები საქართველოში და რამდენიმე დღის წინ თუნდაც მომხდარი სპეცოპერაციის შესახებ ინფორმაცია მედიისთვის იყო აქტუალური მედიას ჰქონდა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ინფორმაცია რომლის დამუშავება და შემდგომ საზოგადოების მიწოდება იყო მისი პროფესიონალიზმის ასე ვთქვათ უნარჩვევების გამოვლინების ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ წინაპირობა რაც შეეხება მედია პლურალიზმს და დამოუკიდებლობას დავეთანხმები ასლანს რომ აჭარის რეგიონი ამ კუთხით არის გამორჩეული ორი მედია საშუალება რომელიც არის ასე ვთქვათ წამყვანი აჭარის რეგიონისთვის ნამდვილად უამრავ გამოკითხვაში არის დასახელებული როგორც ობიექტური დაბალანსებული და მიუკერძოებელი საინფორმაციო წყარო საზოგადოებისთვის ასევე არის
ბეჭდური მედია და ონლაინ გამოცემა იგივე ბათუმელები, რომლებსაც აქვს ძალიან კარგი თემატური საგამოძიებო ჟურნალისტიკის მიმართულებით სტატიები, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და უამრავი ინფორმაცია სწორედ ამ მედია საშუალებისგან წაუღია ცენტრალურ არქივს და ყოფილა ესე ვთქვათ აქტუალური საზოგადოებრივი განშის საგანი. საერთო ჯამში ჩვენ ასე ვთქვათ ვართ მედია საშუალებების საზოგადოებრივი მედიის საქმიანობა ემსგავსება დანის პირზე სიარულს, იმიტომ რომ საერთო ჯამში ფინანსური სტაბილურობა, რომელიც აქვს მედიას რეკლამებისგან, თუ ეს კანონი საბოლოო ჯამში ნახავს მზის სინათლეს, შეეხება საზოგადოებრივი მაუწყებლის სარეკლამო სივრცის გახსნას, ფაქტობრივად ვერ გეტყვით რა იქნება თავის გადარჩენის საშუალება მედიისთვის, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ ახალ გამოწვევებს კომერციული მედია საშუალებები უფრო მომზადებული შეხვდებიან, მაგრამ საერთო ჯამში ვიმედოვნებ, რომ ამ კანონს პარლამენტი უფრო სხვა ფორმით მიიღებს თუ პრეზიდენტი ვეტოს უფლებას გამოიყენებს, თუ არა და ალბათ მოგვიწევს რაღაც ალტერნატიულ საშუალებებზე ფიქრი. კი ბატონო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ გიორგი ხიმშიაშვილი, საიას აჭარის ფილიალის თავმჯდომარე, ასლან ლორთქიფანიძე, პოლიტოლოგი. ასეთი იყო 26 დეკემბრის საზოგადოებრივი პოზიცია. მე პარასკევამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.